მაინტერესებს, რატომ არის რომ სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვანაირი აღქმა აქვს გაგრილების მიმართ? ზოგიერთ უყვარს კონდიცირებულ გარემოში ყოფნა, ზოგს ნაკლებად და პირიქით ძალიან არ სიამოვნებს. ამას შეიძლება ბევრი მიზეზიც კონდეს, მაგრამ მაინც ინდივიდუალურია. ყველა ადამიანი ტემპერატურასთან მიმართებაში სხვანაირ დამოკიდებულებას ამჟღავნებს და ეს ასე ვთქვათ ზღურბლი ინდივიდუალურია ხშირად ადამიანებისთვის. კი, ასეა. ტემპერატურის სიყვარულზეც არ არის ლაპარაკი, ზოგი მცივანა და ზოგი სიცხე უყვარს. უბრალოდ თვითონ აი კონდიციონერის მიმართება, აი კონდიციონერის სიცივე კიდე სხვა თემაა. შეიძლება იყოს სიცივე, მაგრამ ხო, მაგრამ აი ეს კონდიციონერი სიცივე რაღაც ცოტა სხვანაირად მოქმედებს ადამიანებს. მეც არ მიყვარს, არ მსიამოვნებს ძალიან ცივი, როცა მიბერავს. ჩვენ კი ახლა ყავს სტუმრად ორი ადამიანი. ერთი მათ შორის მისთვის წარმოუდგენელია კონდიციონერის გარეშე ცხოვრება. მეორე კი პირიქით ყველაფერს აკეთებს, რომ თავი აარიდოს ესეთ ზედმეტად გაგრილებულ გარემოს. არად არიან უახლოესი მეგობრები. მოდით ახლა დავპატიჟოთ სტუდიაში და გავიგოთ, რას ეფუძნება ეს განსხვავება. ნოდიკო ტატიშვილი და ნიკა ხაჩიძე არიან ჩვენი სტუმრები. ნოდიკო, წინდა კონდიციონერი ნიკა? მე შორს მივდივარ, ვიდებერ კონდიციონერისგან. მიდიას კუთხე სპეციალურად ჩვენთვის მოვაწყოთ. ნახე, ახლოს კონდიციონერთან. ნიკა, შენ მოშორებით კონდიციონერი და კომფორტის. დიდი მადლობა, ძნელი დისტანციით. მე კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ გადაცემაში პირველად ვარ და ძალიან მომწონს და მთელი ოჯახი თუ ყურებს ხოლმე ძალიან ხშირად და არაჩვეულებრივად გამოიყურებთ ვიცნე შენს. ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ ჩაეხუტო რა, როგორ რაც დინა ისე ახლოს მიხვდეთ. საკითხმა შემიძლია ესე შემოვატრიო. გაგრილდა და მოვიდა ხასიათზე. კომპლიმენტები დაიწყო თავიდანვე გრილ არემულში. კი ბატონო, მოდი მოგვიყევით აი ამ განსხვავების შესახებ. ვეწყავს ასეთი მეგობრები და მეც მაქვს ხოლმე ეს უთანხმოება. ნოდიკოსნაირი თუ ჩემნაირი? ნოდიკოსნაირი, იმიტომ რომ შენაირი უფრო ვარ. აი რა ნიშნავს შენთვის კონდიციონერი ზოგადად, როცა ცხელა და რატომ გონია რომ გაქვს ესეთი დისკომფორტი მის გარეშე? ყოლა წარმოუდგენელია ზაფხული კონდიცირების გარეშე, მანქანაში, ანუ ყველგან, ჩემ საძინებელშიც კი, იმიტომ რომ უბრალოდ უნარო ვარ. არაფრის კეთება არ შემიძლია ასე დროს. და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ ხოლმე ზაფხულში, როდესაც კონცერტები მაქვს ზღვის პირას, ღია სივრცეში და იქ ფიზიკურად კონდიცირების გამართვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არაფერს არ შვება გარეთ, ვიცით ყველამ და დაახლოებით მიმაქვს აი 5-6 მაისური რომ გამოვიცვალო მუშაობის პროცესში. თუ კონდიციონერი არ არის ჩართული, აი ნიკა მიცის ახლა მაგალითად ბათუმში სახლი მაქვს და რო ჩავდივარ ხოლმე იქ დღისით და ღამით სულ არის ჩართული კონდიციონერი და მე არ მიყვარს სიგრილე ოღონდ. მე მიყვარს სიცივე. თეთრი დათვები, პინგვინები შეგიძლიათ ბრალოდ ნახოთ ამის სახლში რომ მიყვალთ, არ არის პრობლემა. ნიკა პირიქით, ნიკა სულ ჩხუბობს და ჩვენ მეგობართან ჩადის ხოლმე ბათუმში და იქ რჩება. ამ ჩვენ მეგობარს აქვს მოკლედ შეგზნება ამ სიცხის განსა, როგორც მე ისე მას. და როდესაც ნიკა იქ ჩადის, კონდიციონერი არასდროს არ არის ჩართული და ჩვენ მეგობარს უნდა ხოლმე რომ თავი მოიკო. მოდი სანამ ნიკას გამოცდილებას მოუყვებით, ვინაიდან შენ არ გიყვარს კონდიციონერი, მოდი ბორჯომს შემოგთავაზებ. დაისხი მირთვი, გაგრილდები თან იმუნიტეტს. ეს მირჩევნია ბევრად. იმუნიტეტს აგიმაღლებს და კიდევ ძალიან ბევრი კარგი მინერალები და გაჯერებულია მინერალები და შეავსებს შენს ორგანიზმთან გაგაგრილებს. კი ბატონო. გვანც ერთი კითხვა მაქვს. აი მართლა მაინტერესებს, რატო ვერ გზნობს სიცხეს ისე როგორც დავუშვათ მე ან სხვა ადამიანები? რატო ვერ გზნობს სიცხეს ისე როგორც სხვა ადამიანები? არა, თვითონ აინტერესებს რას ფიქრობს. ნუ არ გაგიკვირდება თუ გეთვით რომ სახში კონდიციონერი არ მაქვს. ბავშვობიდან არ მიყვარს ზოგადად სიცივე და ჩემთვის არის ჟანგბადის დამხშობი კონდიციონერი. ანუ სულ ვერასოდეს ვერ გზნობ ჟანგბადს. და ყოველთვის ხდებით სუდად. თავიდან იყო სახუმარო თემა სამეგობროში ეს რომ კონდიციონერი გამორთეთ, ნიკა ჯდება მანქანაში ან ნიკა მოდის. მერე რომ დარწმუნდნენ იმაში რომ მართლაც სუდად ხდები, რაც აისახა იმაში. აი გეტყვი. კონდიცირებულ გარემოში რომ აღმოჩნდები, ნუ პატარა სივრცეს გულისხმობ, ხა თუ ძალიან დიდი სივრცეა იქ რა თქმა უნდა ვერ გძნობ. გულისრევა მეწება, იმ წუთში არაფერი მსიამოვნებს. და დაახლოებით ნახევარი საათს მერე გულისრევა მეწყება და ვარ სუდად. ფიზიკურად ისე სუდად ვარ, რომ უნდა წავიდე, დავიძინო და რაღაც დავლიო პრეპარატები რა. აი, უნდა გიბერავდეს ძალიან ახლო და ან რა. მაგ შემთხვევაში საერთოდ ვერ ჩერდები, თუ ახლო მანძილზე, ახლო დისტანციაში და პირდაპირ მიდრა, საერთოდ ვერ ჩერდები. მაგას არ გულისხმობ. მე გულისხმობ იმას, რომ პატარა სივრცეა და ზოგადად იქ კონდიცირებულია გარემო. ანუ მანქანაშიც ვერ თო რა. მანქანაში, ნუ უკიდურეს შემთხვევაში, თუ ძალიან დიდი სიცხეა, 38 გრადუსია, ნუ შემიძლია მივცე
Neba, Rochartos, Unum, Konzentrier, Chemkares, und da ist Gamortudam, Pajarachas. Ich habe mein Interesse. So, ich weiß, dass du nicht mehr gebraucht hast. Ich habe mich auch so sehr auf Hulis Periode, ich habe mich auch so auf Terta. Konzentrier ist Gatschnia, Ori, Polosi, ich habe mich auch so auf Terta. Ich habe mich auch so auf Როგორც ყველაფერს ცხოვრებაში. Ეხლა მინდა ჩამოვთვალოთ ჩვენ ეს დადებითი მხარეები და ასე ვთქვათ ნეგატიური ნაწილიც. Კომფორტი არის. Შრომის უნარიანობის გაზრდა, ფიზიკური და ინტელექტუალური აქტივობის გაზრდა. Დაბალი ტემპერატურა იწვევს მწერებისა და პარაზიტების არსებობის შემცირებას. Თერმული შოკის განვითარების რისკის შემცირება, ალერგიის და ასთმის შემსუბუქება და სხვა ამცირებს ტენიანობას და გავრცელებას ხელს უშლის ამ მცენარეული მტვრის მარცვლის და ასე შემდგომ. Ანუ აი ეს არის მისი პოზიტიური ნაწილი. Ეს ნოდიკო თავს გიქნევდა ყველაფერზე. Აბსოლუტურად ყველაფერში. Ეხა მოემზადე. Ეხა ნიკოლოზი გავახაროთ. Ვარყოფითი მხარეები. Პირველი, თვალების სიმშრალე, დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლოების მიდრეკილება, თავის ტკივილი შეიძლება გამოიწვიოს. Respiratorische Probleme, ich schreibe am Bobe, ich habe einen Patienten, Patienten, ich schreibe, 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 ich Magram, unda gavitualistinot rom, rodesat ძალიან ცხელა gare, tan ძალიან ცივა და შევდივართ რაღაც გარემოში, არ უნდა იყოს ძალიან დიდი განსხვავება გარემო და შიდა ტემპერატურა შორის. Ეს განსხვავება უნდა იყოს დაახლოებით 5-8 გრადუსი, მეტი არა. Შემდგომში ნელ-ნელა თუ ეს განსხვავების გამო ვერ დავაყენებთ სასურველი ტემპერატურა, ნელ-ნელა 2-3 გრადუსით ის უნდა უცვალოს, სანამ არ მივახსოვთ ჩვენთვის სასურველ და კომფორტულ გარემოს. Ესე დისკომფორტი არ უნდა არ შეგვექმნება და მე ფიქრობ აი ნიკასაც თუ ესეთ რჩევას მივცემთ და ნელ-ნელა შეეგუებამ ტემპერატურის ცვლილებას, უფრო ნაკლები დისკომფორტი შეექმნება. Ანუ გარეთ 25-ია, უცებ 18 გრადუსი არ უნდა დავაყენო. 18 გრადუსი არ უნდა. 28 უნდა დავიწყოთ და თანდათან ჩავწეროთ. ხშირ შემთხვევაში, როცა ხვდები ხოლმე კონდიცირებულ გარემოში, ზუსტად იგივე ცვლილებაა და ეგ იწვევს ხოლმე ჩემში, ან ცუდად ხვდები და დაახლოებით 15 წუთში თავიდან სიამონოს და მე ხვდები რომ ცუდად ვარ. აი ჩვენთან ყოველთვის 17 გრადუსზე დგას ტემპერატურა კონდიცინერის. მიხედავთ, რომ ჩვენთვის მომღერლებისთვის არის კატასტროფული. Argi კონდიციონერის არჩევაც და ამ შემთხვევაში აი იმ გარემოში სადაც შენ ზიხარ ნოდიკო მიდიას 2020 წლის კონდიციონერი არის გამორჩეული იმით რომ 360 გრადუსით აფრქვევს აი ამ გაგრილებულ ჰაერს არსებობს რაღაც წესები რომელსაც ორივე მხარე შეიძლება იყოს კმაყოფილი თუ ამ ექსპლუატაციის ანუ მოხმარების წესებს ძალიან სწორად დავიცოთ პირველ რიგში ეს არის რომ როგორც ნინო აღნიშნა ტემპერატურა უნდა თანდათანობით დავაქვეითოთ და არ უნდა იყოს დასაწყისშივე დაბალი ტემპერატურა ოთახში მეორე შეეცადეთ რომ კონდიცირების ჰაერის ნაკადი პირდაპირ ადამიანებისკენ არ იყოს მიზანმიმართული და მესამე საერთოდ კონდიცირების სისტემა უნდა იყოს ძალიან გამართული და სწორად უნდა იყოს სახში ასე ვთქვათ მოწყობილი და აწყობილი თუ გინდათ რომ ასე ვთქვათ ორივე მხარე დარჩეს კმაყოფილი დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები და გაგვიზიარეთ გამოცდილება თუ სხვადასხვა სამედიცინო თემაზე გაგიჩნდებათ კითხვა შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც ჩვენს Facebook გვერდზე და ჩვენ შევსებით მომდევნო გადაცემებში უპასუხოთ